ეს ახალი სავაჭრო ცენტრი პირველი ობიექტია იმ ახალობაში, რომლის გაშენებაც ახლა ეწყება. დიღმის ჭალები დედაქალაქსა და მცხეთაშორის აღმაშენებლის სხეულის გასწვრივ 230 ჰექტარზე თანამედროვე საცხოვრებელი და სავაჭრო კომპლექსი აშენდება. ეს არის ახალი უბანი, იქნება დასახლება, სადაც განთავსდება დაბალსართულიანი კორპუსები, სკოლები, ბაღები, სავაჭრო ცენტრები, განსართობი კომპლექსები და სპეციალური ზონა საელჩოებისთვის. Ასეთი თბილისის ახალი უბანი იქნება. Ახალი დასახლების მშენებლობა, რომელსაც 21 საუკუნის პროექტი უკვე უწოდეს, დიდი დიღმის ტერიტორიაზე ახალი წლიდან დაიწყება. Თბილისის ახალი უბანი 230 ჰექტარ მიწის ფართობზე გაშენდება. დასახლებაში სახელმწიფო უწყებები, საელჩოები, კომერციული და საოფისე ფართები, საცხოვრებელი სახლები განთავსდება. მოწყობა რეკრეაციული ზონა და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. ამისათვის ახალი უბანი რამდენიმე ზონად დაიყოფა. Ახალი უბნის ფართობი ვაკე საბურთალოს ტერიტორიას უდრის. დასახლება ყველა საჭირო ინფრასტრუქტურით აღიჭურვება, რაც უბანს ინვესტორებისათვის უფრო მიმზიდველს გახდის. Грандиозული მშენებლობები კი, რომელიც ამ ტერიტორიაზე დაიწყება, ათასობით სამუშაო ადგილს შექმნის. Ძალიან სასიამოვნო, რომ თბილისში ბევრი ახალი შენობა გაიხსნა, ახალი დაწესებულება და ხალხიც დასაქმდება. Ეს არის ძალიან კარგი ნაბიჯი, წინგადადგმული ნაბიჯი. ეს შექმნის, რა თქმა უნდა, მეც სამუშაო ადგილს და უფრო მეტი ხალხი დასაქმდება. ახალი უბნის გაშენების იდეა თბილისის მერიას ეკუთვნის. გიგი უგულავას განცხადებით, დღეს, როდესაც ერთ სულ ადამიანს საშუალოდ 16 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი ფართი უწევს, ახალი უბნის გაჩენის შემდეგ ერთ სულ მოსახლეზე საერთო ფართი საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით გაიზრდება. დღეს აქ წარმოდგენილია თბილისის ახალი უბანი, რომელსაც ახალი თბილისი ეწოდება და პირველი მერცხალი არის სწორედ ეს დიდი შოპინგ მოლი და მის გაყოლებაზე პრაქტიკულად ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი უბანი, თანამედროვე უბანი დაემატება თბილისს, რაც რეალურად მისცემს თბილისელებს და თბილისს სრულად ახალ პერსპექტივას, იმიტომ რომ ნახოთ სტატისტიკა, დღეს თბილისში ერთ სულ მოსახლეზე 14.5 კვადრატული მეტრი მოდის, აღმოსავლეთ ევროპის სტატისტიკა არის 24-25 კვადრატული მეტრი, დასავლეთ ევროპის არის 35 კვადრატული მეტრი ერთ სულ მოსახლეზე. ანუ ამ თვალსაზრისით ეს არის უნიკალური შესაძლებლობა თბილისელებისთვის ეტაპობრივად, იმიტომ რომ ეს პროექტი გრძელვადიანია მოგეხსენებათ, გაიუმჯობესონ საცხოვრებელი პირობები. ახალი უბანი თბილისში ეკოლოგიურად ერთ-ერთ ყველაზე სუფთა ტერიტორიაზე აშენდება. ახალი თბილისის ურბანული და სატრანსპორტო დაგეგმარება უახლოეს თვეებში დაიწყება. პროცესში ქართველი და უცხოელი ექსპერტები ჩაერთვებიან.